მათ ქართული ოცნების წარმომადგენელთა დანიშნვის შესახებ ცესკოდან ბრძანება საერთოდ არ მიუღიათ. Შესაბამისად, კოალიციის საარჩევნო შტაბის ორ წარმომადგენელს დღეს საშუალება არ მისცეს, რომ უბნების გახსნის პროცესს უშუალოდ დასწრებოდნენ. Თავად ქართული ოცნების ტყიბულის რაიონულ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კოალიციის წარმომადგენელთა სრული სია ვადების დაცვით მიაწოდეს. Წარმომადგენლის ბატონ ამირან ქარქაშაძის შესახებ ცესკოს შეტყობინება ჯერ კიდევ ორი კვირის წინ მივაწოდეთ. Შესაბამისად, დღეს მისი არ დაშვება, მხოლოდ იმის გამო, რომ არ აქვს საოლქო კომისიას მიღებული ამის შესახებ ინფორმაცია, ჩემი აზრით არის კანონდარღვევა. რამდენადაც მოგეხსენებათ, ადრე იყვნენ წარმომადგენლები დანიშნული პოლიტიკური პარტიებიდან, მრეწველებიდან და კონსერვატორებიდან, და რადგანაც ახლა ესენი გაერთიანდნენ და ბლოკში არიან ერთად, ამიტომ წარმომადგენლები უნდა იყოს ბლოკიდან დანიშნული. Да, амжамат, ჯერჯერობით არ არის ჩამოსული ჩვენ.